მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი. გისურვოთ ყველაფერი სიკეთე და ყველა ტკივილი თუ რამე აწუხებდა ჩვენს ქვეყანას და აგრეთვე თითოეულ ჩვენთაგანს გასულ წელს წაეღოს. შემოგთავაზებთ ჩემი შემოქმედებიდან ერთ ლექსს ახალი წელი. შევყურებ საათს. ვიმარაგებ ახლისთვის საგზალს. წელო ახალო, რას მოუტან ნეტავი ამ გზავრს? მე მაქვს იმედი, წარსულ ვარამს გავატან ნიავს, აღარასოდეს გავიხსენებ სევდას და წყვდიადს. ნაძვის ხის გვერდით მეც დავდგები, დავიწყებ მჭვრიალს. და არ მოვუსმენ ძველი კარის ბუზღუნა ჭრიალს, შემოაბიჯე შორეთიდან დაძრულო ქარო, ეტლით ირმებს რომ შევეგებო, ამისთვის ვჩქარობ. მოდი დოვლათო, მოალხინე გული კაცისა, აღარ გვასმინო ხმა ყინულის მეტად მკაცრისა, სანამ ლოდინმა ძლიერება ფეხით გასრისა, წელო ახალო გვაზეიმე გახსნა არსისა, შევავსებ ყანწებს, წითელ ღვინის მივიღებ მირონს, შენ გადღეგრძელებ უკვდავებავ და სულო გზირო, ჯადოქრულ წუთებს მიმანიშნებს საათი უკვე, ჩემ საქართველოს სიყვარულს და სიკეთეს ვუკმევ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ ახალ წელს.